აი დანი მოვიყვანე დღეს ხატვაზე და უნდა დახატოს დანი. დანი, რა უნდა დახატო დღეს? მჟა. კიდე მჟა უნდა დახატოს. უყურე, აი ესე საღებავში ფუნჯებს რო ჩააწობ, ესე კი არა აურიო ერთიანად, უყურე, აი ესე ამოიღე მაგალითად ცისფერი, უყურე, მერე ესე დახატე, მერე ესე წყალში გარეცხე, აი ხელსახოცზე გაამშრალე და მერე სხვა ფერი ამოიღე. ასწავლე. ამ საღებავებში ესე რო ჩაყო და ესე აურიო, მერე აქ ჩაყო და ესე აურიო არა, ხო დედა? მოდი აბა ცადე. მიდი, ერთ საღებავი. აი ხა გააფერადე კარგად. ხო, აი ხა გარეცხე, მიდი, ეგ ისევ იმაში არ ჩააწო, გარეცხე. გენი, აი ესე გარეცხე, უყურე, აი ესე გარეცხე, ნახე. აი ესე გარეცხე, ესე, აი ესე გარეცხე, ესე გარეცხე. მერე აი იქ დაადე, აი იქ ხელსახოცზე დაადე, რომ გაშრეს ფუნჯი. ამოიღე, ამოიღე, ეყოფა. აი იქ დაადე, აი ესე კიდე დაადე, აი ესე და ეხლა ახალ საღებავში ჩააწე. ხო, აი ეგრე, ყოჩაღ. ხე, რა მაგრად მიხვდი, როგორ უნდა, აი ეგრე, ყოჩაღ, ეგ შეგიძლია გააფერადო კიდეც, აი ყვითელი რომ მოგინდება, ოღონდ სუფთა ფუნჯი უნდა ჩაყო აუცილებლად, დე, გარეცხე და ისე. მოდი წყალს მოშეგიცლი. ეხლა რას ხატავ, დანი? მზე. მზე? მოდი მზე ყვითელი ფერის დახატე, აბა. ნახე შერევა თუ მოგინდება ფერების, უყურე? აი მწვანე ამოიღო და აი ეგ შეურიო შავს მწვანე. აი ეხლა ამოიღე და პალიტრაზე შეურიე. ყოჩაღ! ყოჩაღ, შეურიე, ხო? აი მან შეგიძლია და მერე იქიდან აქ გადმოიტანე. ხო, აი ხა შეურიე და ფერად-ფერადები გექნება ბევრი ფურცელზე. ყოჩაღ. რა დედა? სახლში მეც მაქვს პიცა. პიცა. კრისტინა ხატავს პიცას და დანი მთქვა რომ სახლში მაგასაც აქვს პიცა. არ გინდა ჩვენც ავხატოთ პიცა? აფერადებ უბრალოდ? გემაია. გემაია? ჩემი გვარი არის? რა დახატე აბა დანი? ხო თქვი გადაუღეო, რა დახატე? რა არის ეგ? თქვი, ნუ გწონია. რა არის? ხატი ყოჩაღ. ტუჩავზე საღებავები გაქვს, დე?.